20 ოქტომბრიდან 20 დეკემბრის ჩათვლით სპორტის სამინისტრომ ლიდერთა სკოლის პროექტი განახორციელა. 120 ახალგაზრდამ ტრენინგის ფარგლებში შეისწავლა გადაწყვეტილების მიღების ხელოვნება, ანალიტიკური აზროვნება, კონფლიქტის განმუხტვა და გუნდური მუშაობა. წარმატებულ კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადაეცათ. ჩვენი სამინისტრო აქტიურად ჩაერთო როგორც არასამთავრობო, ისე კერძო სტრუქტურასთან ერთად იმისთვის, რომ ამ ბავშვებისთვის იყოს ხელმისაწვდომი და საინტერესო გარემო ამ სახალხო პერიოდში, ამიტომ ჩვენ გადავეცით საჩუქრები და ვფიქრობთ მომავალში ყველაფერს ვეცდებით, რათა ჩვენი აფხაზეთიდან და ოსეთიდან გადაადგილებული პირებმა იგრძნონ თავი მხნედ. ლიდერთა სკოლის ორთვიანი კურსი საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა თითოეულ ჩვენგანისათვის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვცდილობთ განვითარდეთ, დავუხვეწოთ პიროვნულად, გავხდეთ უკეთესები, მაინც მნიშვნელოვანია, როდესაც პროფესიონალი ადამიანისაგან ვიღებთ სწორ რჩევებს, სწორ მიმართულებებს.